სადაც არ უნდა იყო, მანქანაში, ოფისში, სახლში თუ ქუჩაში, მთელი დღის განმავლობაში, შენ გეყოლება ერთგული და სასიამოვნო თანამგზავრი. უბრალოდ მომართე რადიო მიმღები ტალღაზე 107.9. გადაცემა მთელი დღე, გადამდები განწყობა, საჭირო ინფორმაცია და მუსიკა, რომელიც გიყვარს. მთელი დღე, ყველაზე საინტერესო და საჭირო რუბრიკები, გათამაშებები და საუკეთესო მუსიკა დილიდან საღამომდე. მთელი დღე, უსმინე ყოველ დღე, ძველი ქალაქის ეთერში. მთელი დღე, შენი საუკეთესო თანამგზავრი. FM-ში 9-ზე თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს, გადაცემა მთელი დღე და რუბრიკა სტუმარი, სადაც ჩვენ დღეს საუბრობთ პოლიტიკურ თემებზე, საუბრობთ ქუთაისის 2018 წლის თვითმმართველობის მუშაობაზე, შეჯამებაზე, რა გამოწვევები იყო და რა შედეგები დადგა. ამ საუბარში ჩვენ დაგვეხმარებიან გაერთიანებული ოპოზიციის წევრი, ძალაერთობაშია წევრი გიგა შუშანია, ევროპული საქართველოდან დავით გოგისვანიძე და გირჩიდან თემურ ცამციშვილი, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოდით რომ დავიწყოთ თავიდან, რა გამოწვევების წინაშე იდგა ზოგადად, ანუ 2018 წლის მოცემულობა რა იყო, როდესაც ქალაქის მერი და თვითმმართველობა ანონსებდა 2018 წელს, რომ ეს იქნებოდა ინფრასტრუქტურული პროექტების წელი, ძალიან ბევრი საინტერესო პროექტის წელი, რა მოცემულობა ქონდა და მე ნელ-ნელა გადავიდეთ უკვე იმაზე, რა შედეგამდე მივედით. მაგრამ ამ ერთი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამე მოხდა ქუთაისში, ხო? ქუთაისმა სამწუხაროდ დაკარგა საპარლამენტო სტატუსის ქალაქი, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მტკივნეული თემა არის ჩვენი ქალაქისთვის. ასევე ვერ განხორციელდა რიგი პროექტები, რომელიც დაანონსებული იყო ძალიან ხმამაღლა. ასევე ხარვეზებით შესრულდა ის პროექტები, რომელიც დღეს ყვა გებული თემა არის და კვირა არ გავა ალბათ ამაზე ქუთაისის მისამართით, ამაზე ვთქვათ არ იყოს რაღაცა ესეთი უარყოფითი გამოხმაურებები. მოდი გიგა, დავიწყოთ შენით, თან გიგა შუშანია გახლავთ საკრებულოს წევრი ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან. დავიწყოთ თავიდან, ანუ 2018 წლის დასაწყისიდან, როდესაც თქვენს მაშინ ქონდათ თქვენი რიგი საკითხები, რომელსაც აანონსებდით და რომელზეც ქონდათ უკვე გარკვეული ეჭვები, ესე ვთქვათ. მე მიმაჩნია, რომ მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმებით თქვენს მსმენელებს. რა შეეხება გამოწვევებს და მთავარ გამოწვევას 2018 წელს, მე ამას ორნაწილად გავყოფ. პირველი გამოწვევაც იყო ფუნქციის შენარჩუნება, იმიტომ რომ კარგად ჩანდა, რომ ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილი თავის 6 წლიან ნაბიჯ-ნაბიჯ ქუთაისის ფუნქციის სათმევის სტელბებს დააგვირგვინებდა. ამ წელს ეს ღიად იყო გაცხადებული. აქედან გამომდინარე, რაც გამოიხატებოდა პარლამენტის გადატანაში, მანამდე ეს იყო მთავრობის საქმის გაუქმება, მარეგულირებელი კომისიის გადატანა, საგზაო დეპარტამენტის გადატანა, კონტროლის პალატის გადატანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ნელ-ნელა ხორციელდებოდა და ერთადერთი დაპირება, რომელიც ქართულმა ოცნებამ შეასრულა, სწორედ ქუთაისის ფუნქციის სათმევა იყო. სხვა დაპირება მათ არ შეუსრულებიათ. ეს იყო მთავარი ჩვენი აზრით, რაც მნიშვნელოვანია და ამ დროს სამწუხარო, როდესაც ქუთაის ყავს არჩეული ეგრეთ წყალებში მერი და თვითმმართველობა უმრავლესობის სახით, რომლებმაც სიტყვას და განცხადებაც კი ვერ გაბედეს და ვერ თქვეს სიტყვიერად განცხადების დონეზეც კი, რომ ქუთაისისთვის მნიშვნელოვანია პარლამენტი და ისინი ეწინააღმდეგებოდნენ ამას. თქვენ კარგად გახსოვთ ჟურნალისტებსაც და საზოგადოებასაც, ჩვენი ფრაქციის მიერ დაყენებული იქნა საკითხი არაერთგზის, რომ განცხადება მიგვეღო საკრებულო, სადაც პოლიტიკურად განსხვავებული რადიკალური სხვადასხვა პარტიები მიიღებდნენ განცხადების ტექსტს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ქუთაისში განცხადების დონეზე პარლამენტის დარჩენა, ამაზეც კი განხილვაც ვერ გაბედეს, სიტყვის გაზრაც ვერ გაკეთდა, საერთოდ პოზიციაც არ დააფიქსირა. თვითმმართველობა მისევე როგორც მერმა ერჩია სირაქლემის პოზიცია, მაშინ ამ წინადებას ხარ დაუჭირა ევროპულმა საქართველომ და ჩვენი და ერთობლივად ოპოზიციის მოთხოვნა იგნორირება ჰქონდა. რაც შეეხება თვითონ საკითხებს, საერთაშორისო გამჭვირვალობა გამოაქვეყნა ეხლახან სანგარიში და აღმოჩნდა, რომ მთელი ერთდღიანი მუშაობის დროს სულ 20 საკრებულოდან შესული არის 31 ინიციატივა მერი თვითმმართველობაში და გაჟღერებული აქედან 24 იკუთვნის ჩვენ ფრაქციას, ნაციონალურ მოძრაობას. ხოლო 7 არის ქართული ოცნების 4 ფრაქციიდან, მათ 4 ფრაქცია გააჩნიათ საკრებულოში შესული, ისიც ტექნიკური საკითხი რაღაც შენიშნები, რომელიც იძულებულია თვითმმართველობა შემდგომ გაასწოროს,
და არც ერთი 54 საკითხიდან საერთოდ განხილულიც კი არ არის, არათუ გათვალისწინებული კომისიებზე, საკრებულოზე განხილულიც კი არ არის, დღის წესრიგშიც კი არ არის საკითხები შეტანილი. იგი რა იყო ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომლის ინიცირებასაც თქვენ აკეთებთ? პირველი, რა თქმა უნდა, ეს ხო უამრავი საკითხი, მათ შორის პირველი საკითხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, საზოგადოებრივ ტრანსპორტს ეხება და ეხლაც თქვენ იგივეს ვამბობთ, აუცილებელია 2018 წელს უწევს დიდი ტენდერების დიდი ნაწილი. თუმცა ახლა სულ ახალი ინფორმაციით 2020 წლისთვის გადაიწია კონკურსი. აი, მაგაშია, ზუსტად. ჩვენ ამას წინა წლიდან თავაზობთ, შეიძლება მუშაობთ. ჩვენ მზადა ვართ. ისევე როგორც ევროპული საქართველოს ვიცი რომ მზადდება. ამ მიმართულებით დააბჯდეთ ეს ქალაქი ყველა სეკუნდა და ჩვენი წინააღმდეგები წარმოადგინოთ. მუშა რეჟიმში, დაუცახოთ გადამზიდავებს, დაუცახოთ შეზღუდული შესაძლებლობებზე მომუშავე არასამთავრობოებს, მედია, სხვადასხვა ჯგუფებს, მოქალაქეებს, ვისაც აინტერესებს და დაავიწყოთ მსჯელობა. ეს ყველაფერი არის დასაფრენ, მაგალითად ადაპტირებული ტრანსპორტი რა ჯდება კაციშვილმა არ იცის. რა შეუძლია გადამზიდავებმა აიღოს თავის თავზე? ვისი დამატება მოუწევს თქვა, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს? რომელ წლიანი ტრანსპორტმა უნდა მოძრაოს? არანაირი მუშაობა არ არის გაწეული, მოვა ახლა წლის ბოლოს და რა თქმა უნდა, აი თქვენ მე არ ვიცოდი ინფორმაცია და ზუსტად მაგეჭვი მქონდა, რომ ფორსმაჟორში მოგიხდებოდა, ან გადაწევდნენ ამას, ან ისევ ძველი ტრანსპორტით და მოგვიწევდა სატრანსპორტო კომპანიების ულტიმატუმის დაგმაყოფილება მოუწევდა უბრალოდ მერიას. იყო ასევე 100-ლარიანი ვაუჩერი ზამთარში, თქვენ კარგად იცით, გაძვირდა წინა წელსაც გაზის ტარიფი კომუნალურებმა მოიხადა და 100-ლარიან ვაუჩერს ზამთარში თავაზობდით, რომ მიგვეცა საშუალო და დაბაშემოსავლიანი ოჯახებსაც, რომ გადაეტანათ ეს ზამთარი როგორმე ამ ადამიანებს. ასევე რაც მნიშვნელოვანია, ვითხოვდით ფასიანი დაფინანსებულ ანაზღაურებას, სტაჟირებას სტუდენტებს, არა ისე სტაჟირებას, რომ მიდიან და ხოლმე ცნობები მოდის, არამედ უდეს თვითონ აერჩია, კერძო იქნება და თუ სახელმწიფო დაწესებულება, სადაც ის ჩაფლიდა რომ გაიგმოებდა ცოდნას და ჩვენ უბრალოდ დახმარებოდით კონკრეტული ანაზღაურებით, რომ ტრანსპორტის საშუალება ქონოდა რომ მისულიყო იქა და შესაბამისად ეს წრეხი მოგვეცილებდა კერძო სექტორისათვის და წარმოხალისებია ეს პროცესი, ამაზეც უარი მივიღეთ და კიდე უამრავი, კიდე თქო ძალიან ბევრი პრობლემა იყო, მათ შორის ახლა თეთხიძე არაფერს ვამბობ, თეთხიძის საკითხი მოდი ცალკე გამოვხსნათ და პირველი რიგი გველოდება დარწმუნებული ვარ ბულვარის რეაბილიტაციაზე, რომელსაც აპირებს ქალაქის მერი და თუ გავითვალისწინებთ ქიღვარიას გემოვნებას ნამდვილად საფრთხის ქვეშ, როგორც ქალაქის ბულვარი გაპონოვის გამზირის და ასე შემდეგ, ეს ისტორიული ნაწილი და შეიძლება აცნობლები დაგვჭირდეს აი ამ მოვლენების გამო. დიდი მადლობა გიგა. რამდენიმე დღის წინ სამა პოლიტიკურმა პარტიამ, ოპოზიციურმა პარტიამ გააკეთა საგანგებო ბრიფინგი, სადაც მოითხოვეს ჭიღვარიას გადადგომა. ერთ-ერთი ბატონო დავით თქვენ ბრძანდებოდით, სადაც გააჟღერეთ თქვენ ეს და კონკრეტული, ესე ვთქვათ, ის მოტივები დაასახელეთ, რის გამოც მოუწოდებთ მას გადადგომას. საინტერესო იქნება მაინც ჩვენი მსმენელისთვის კონკრეტულად მაინც რატომ დგება, რატომ დადგა თქვენის მხრიდან დღის წესრიგში მერის გადადგომის საკითხი. დიდი მადლობა ქეთი, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მსმენელს. ჩვენ კონსულტაციები კარგახანია უკვე დაწყებული გვაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ ამ სამ პარტიამ, რომელმაც ერთად გავაკეთეს ეს განცხადება, სრულ ლეგიტიმური მოთხოვნა იყო ჩვენს მხრიდან, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად პასუხისგებლობით ვაცხადებ, ეს არის ქუთაისის საზოგადოების დაკვეთა და მოთხოვნა. ეხლა ქუთაის თუ კი ავიღებთ ქეთი ბოლო არჩევნების შედეგს, ანუ 65000 ამომრჩეველი, ანუ 78000 იყო, ნუ ბათილ ბიულეტენებს თუ გავაკლებთ, 65000 ამომრჩეველიდან, რომელიც პირველ ტურში დაფიქსირდა, 47-მა უარი უთხრა ქართულ ოცნებას, უარი უთხრა ჭიღვარიას და უარი უთხრა ამ გუნდს. ამ ქალაქში ესეთი რეალობა მივიღეთ, ხო? უმძიმესი შედეგი იყო, რა თქმა უნდა, ეს ქართული ოცნებისთვის და ეს არ არის გამომდინარე მარტო იმიდან, გეთახმებით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც კი შეიძლებოდა მოეპოვებია ქალაქს, ვთქვათ, ამ რთულ პერიოდში, როდესაც საქართველოში დემოკრატიის შენელობა მიმდინარეობს და სახელმწიფო როგორც ასეთი ყალიბდება, რა თქმა უნდა, ეს საპარლამენტო სტატუსის დაკარგვა იყო, აი ეს ქუთაისლებისთვის ძალიან მძიმე შედეგი, რაც მივიღეთ. მაგრამ ქართული ოცნების მხრიდან ჩვენ გვახსოვს, რომ 2017 წლის თვითმართველობის არჩევნების დროს ბატონ ჭიღვარია თავის გუნდთან ერთად პირდებოდა ქალაქს, რომ ქალაქში დარჩებოდა, თქვათ, ის იქნებოდა გულშემატკივარი, თქვათ, ამ იდეის ირგვლივ კონსოლიდაციას მოახდენდა ადგილობრივი ქართული ოცნების ორგანიზაციას,
შემდეგ უკვე ნელ-ნელა შეგვაპარეს, რომ ვთქვათ, იმის შემდეგ, რომ კონსტიტუციაში მუხლი გაუქმდა, რომელიც გარანტირებულად ვთქვათ გარანტიას იძლებოდა იმისა, რომ ქუთაისში უნდა ყოფილიყო საპარლამენტო დედაქალაქი. შემდეგ შეგვაპარეს ის, რომ რეგლამენტით დარეგულირდა უკვე და ყველა ამ ეტაპზე, როდესაც აი ნელ-ნელა მიდიოდა იმისკენ, რომ ქუთაის ქალაქი პარლამენტს დაკარგავდა და საპარლამენტო სტატუსს, ჩვენ გიორგი ჭიღვარიადან და მის გუნდის წევრებიდან ყვებულობდით ამნაირ პასუხს, რომ კი, მაგრამ რატომ უნდა ვთქვათ გავაკეთოთ განცხადებები, არანაირი საშიშროება არ არის, პარლამენტი დარჩება, ხო? ანუ ნელ-ნელა ეს არის ალბათ. და ასევე ისინი აღნიშნავდნენ, რომ ვთქვათ იმ შემთხვევაში, თუ კი პარლამენტი ქუთაისიდან წავიდოდა, საპირწონედ ქუთაისი გაცილებით უკეთესი პროექტების განხორციელებას მიიღებდა. რამდენად იყო ეს საპირწონე საერთოდ? მე ახალი ტერმინი დანერგა ბატონმა გიორგი ჭიღვარიამ ამ ქალაქში და არცეთ მერიდან, სხვა მერიდან ესეთი რამე ამ სმენია არასოდეს. უყვარს მას ამის გამერობა, რომ მას ქუთაისის ტკივა, თუმცა რას ქვია, რას ნიშნავს ეს ჩემთვის გაუგებარია და მე მგონი ძალიან ბევრი ქუთაისისთვისაც გაუგებარია ჭიღვარია სატო ტკივა ქუთაისი. მაგრამ შედეგი ის იყო, რომ ქალაქი თუ კი მართლა გიყვარს და ქალაქის გულშემატკივარი ხარ და ძნობ პასუხისგებლობას, რომ შენ ყველაფერს გააკეთებ იმისათვის, რომ შენი ქალაქი იყოს წარმატებული, როგორ შეიძლება საპარლამენტო სტატუსი უშლიდეს რომელიმე პროექტის განხორციელებას ხელს. მრჩეველთა საბჭომაც მას არაერთხელ მოუწოდა განცხადების გაკეთებას. ქალაქი, რომელიც ძალიან პესიმისტურად უყურებთ ჩვენ ყველა ოპოზიციურ პარტიების წარმომადგენლები ამ ქალაქში და მარტო არა ამ ქალაქშიც, რომ არანაირ პერსპექტივა ამ პროექტს და საუნივერსიტეტო ქალაქს ამ ქალაქში არ აქვს, რა თქმა უნდა, ეს სისულელია, სრული სისულელე, ძალიან ხშირად ვსტუმრობ თქვათ იმ ადგილს და გულწრფელად ფიქრობ, რომ თუ კი რაღაც ოდნავ წარმატება იქნება, ალბათ მეც ვიქნები იმ მოქალაქეების რიგში, ვინც მიულოცავს ქალაქს, თუ კი რამე წარმატებას მიაღწევს. მაგრამ არ ამგონია, იმიტომ რომ ძალიან ბუნდოვანი პერსპექტივა აქვს და ძალიან გაიწელა ეს პროექტი, მაგრამ ნებისმიერ სხვა პროექტიც. თუ კი განხორციელდებოდა ქალაქში, ქალაქის სასიკეთოთ, რაში უშლიდა ხელს თქვა საპარლამენტო სტატუსი ამ პროექტის განხორციელებას, ეს ჩვენთვის უცნობია და სრულიად უსუსურად, სრულიად ხმა დაუძრია არც ქალაქის მერს, არც საკრებულოს და არც ადგილობრივ პოლიტიკოს ქართულ ოცნებიდან, როდესაც ქუთაისმა დიდი დარტყმა მიიღო. შემდეგ, რა თქმა უნდა, ის პროექტები, რაზედაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და ჩემმა მეგობრებმა, ოპოზიციონერებმა, ანუ პროექტები არის საშინელ მდგომარეობაში, ნებისმიერ გაჟღერება უკვე გიორგი ჭიღვარიას მხრიდან ან მათი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან, რომ რაღაც ახალ პროექტს კიდემენ ხელს, ჩვენ ძალიან დიდი პესიმიზმით და მოქალაქეებიც და ქუთაისლებიც ძალიან დიდი პესიმიზმით ვხვდებიან ამ განცხადებებს და ანუ იმიტომ რომ ახლა არის ესეთი მოსახლეობაში, რომ ნებისმიერი ახალი პროექტი, ახალ საშიშროების დათვის ქვეშ დააყენებს ქალაქს. ბრალი შეიძლება იყოს ეს ერთი კონკრეტული ადამიანის, ვთქვათ, არამენეჯმენტური ხედვის გასაგებია, რომ ვთქვათ, ახლა მერია და მას კიდეც უნდა ტკიოდეს და კიდეც უნდა განიცდიდეს და კიდეც უნდა გულშემატკივარი იყოს, მაგრამ მარტო ერთ ადამიანამდე დავდივართ, თუ აქ კიდე სხვა რამე ტიპის პრობლემას თან გვაქვს ეს საქმე. ნუ არ ვიცი, თუ მაგალითად ეს ადამიანი ახერხებს იმას, რომ ვთქვათ, თელ ამ ტვირთს არა კომპეტენტურობის ტვირთს იღებს საკუთარ თავზე, მოდი ესე განვიხილოთ ეს ვერსია, რომ მარტო ჭიღვარია გიორგი არის არა კომპეტენტური და ვერ აბავს თავს, ვთქვათ, ქალაქის საჭიროებებიდან გამომდინარე, თუ რომელი პროექტი შესთავაზოს ქალაქს და თუ რომელიმე პროექტს შესთავაზებს, მერე სისრულეში მოიყვანოს თქვა და შეასრულოს ეს პროექტი, ხო, რეალობაში. თუ კი ეს პოზიციასთან აგვაქვს საქმე, რომ ის ამას ახერხებს თავის არაკომპეტენტურობით, მაშინ მას სხვა გაცილებით უფრო დიდი ნიჭი ქონია ორგანიზატორული, რომ კომპეტენტურ ხალხს, ესე იგი ეს არაკომპეტენტური ადამიანი ისე იქვემდებარებს,
რომ მათ შიშით, ხათრით თუ რაღაცით იციან, რომ არასწორად აკეთებენ, იციან, რომ არა კვალიფიცირებულად და ქალაქის ინტერესების საზიანოდ, მაგრამ მაინც აკეთებენ. ამ შემთხვევაში ძალიან დიდ კატასტროფის წინაშე ვდგავარ თურმე და აი ეს ბიზნესები ყველაფერი იყო აპრიორ ჩვენ არ ვიჯინებთ, თქო გიორგი ჭიღვარია, როგორც პიროვნება არ მოგწონს და თქვა მას ან თამადობა არ შეუძლია და არ ვედავებით, ბატონო, კი ბატონო, ტკიოდეს ქუთაისი, მაგრამ კიდე ერთხელ გიმეორებთ, რას ნიშნავს ქუთაისი ტკივა, ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მთელი გუნდი არის, რა თქმა უნდა, პასუხისგებელი, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ქალაქის გულშემატკივარი თუ ხარ და პასუხისგებლობას იღებ, თუმდაც იმ 4-წლიან პერიოდზე, როდესაც საკრებულოს და თვითმართველობის არჩევნები ჩატარდა, მარტო ქალაქის მერი არ აღჩევია. ქალაქმა აირჩია ქართული ოცნება მართველ გუნდად და მერიაც და საკრებულოში უმრავლესობაში ისინი არიან წარმოდგენილი, უამრავი ფრაქციები აქვთ, ბიუროშიც ისინი არიან წარმოდგენილი უმრავლესობაში და რა შეიძლება უშლიდეს ხელს, თქვა მარტო ჭიღვარიას არაკომპეტენტობა, საკმარისი არ არის. ანუ მთლიანად ქართული ოცნება არის სულ სხვა რაღაცეებით. ჩვენი ხაზი გავუსვით, რომ კორუფცია წყვავს ამ ქალაქში და ეს გასაკვირი არ არის. სამწუხარო, კი, სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ქუთაისი არ არის გამონაკლისი, უბრალოდ ჩვენ გვაწუხებს ქუთაისის პრობლემები, რადგანაც ჩვენ ამ ქალაქში ცხოვრობთ და მეტად უფრო ქუთაისის პრობლემები გვაწუხებს, თქვა თუ ვინმე რომელიმე სხვა ქალაქის, მაგრამ ყველგან ესეთი ტენდენცია და ეს, რა თქმა უნდა, ეს სრული არაკომპეტენტურობა, უცოდინობა და დახამება, მოდი ესე ვთქვა, ცუდი სიტყვა შეიძლება, ფულის შოვაზე არის პირველი რიგი ამოცანა ქართული ოცნებისთვის და არა ქალაქის ინტერესების დაცვა და ქალაქის ეს. მადლობთ, გიგას უნდა დამატება, ხომ ძალიან მოკლედ. რამოდენიმე წელებში მინდა თქვენ თვით ჭიღვარიას პასუხისგებლობის საკითხზე, რა თავარი პრობლემა რაშია? რა თქმა უნდა, ჩვენ არ შორსავთ იმაზე საგან, რომ მერიაში პროფესიონალი ადამიანები არ მუშაობენ და საკმაოდ ბევრი არის ესეთი ადამიანების რაოდენობა იმ პარტიული აქტივის მიღმა, რომელიც ასევე მიყვანილი არის და ერთადერთი ფუნქცია, რაც გააჩნიათ მათ, არის სწორედ ხელფასების აღება და ფინანსური პარტიული აქტივისტებისა. პრობლემა რაშია? აი ეს პროფესიონალური ადამიანების რესურსი, განათლება, გამოცდილება, ცოდნა მიმართული არა კონკრეტული პრობლემების მოგვარებაზე, არამედ ჭიღვარიან შექმნა ჯგუფები, ეგრეთ წოდებული დედრიოს უძახი, განსაკუთრებით თალბატონების რაღაც ისეთი ჯგუფი ხავს, მას აგრესიული ჯგუფი, ანანაირი თქვა, არ ჩავმარტოთ ახლა გენდერულ, უბრალოდ მართლა ესე არიან ფეისბუქსაც რომ შეხვალ, ეს ადამიანები გადააქცია ფეისბუქ სტატუსების დამწერებად, გამკეთებლებად, დამლაიქებლებად და კომენტარების მიმწერებად, საკმაოდ აგრესიული, რომ გიორგი ჭიღვარია სადღაც კრიტიკული აზრისგან ფეისბუქ სივრცეში როგორმე დაიცოს. ამ ადამიანს გონია, რომ ფეისბუქზე წნება ქალაქის პრობლემები, ფეისბუქზე რა თქმა უნდა საზოგადოებრივი აზრი მნიშვნელოვანია, მაგრამ სინამდვილეში ახლა ხალხი ამ საქმიანობას აღიქვამს კონკრეტული გადაჭრილი პრობლემებით, ეს მას ვერ გაუთავისებია და ასევე გონია ეს რა ტკივილ შევეხეთ, რომ ვისაც გიორგი ჭიღვარია თურმე არ მოწონს, მას ქუთაისი არ ტკივა. ბოლოს ჩვენი გადადგომის მოთხოვნის საპასუხოდ ეს მივიღეთ, რომ მათ არ უნდა ვართმე, იმიტომ რომ მათ ქუთაისი არ ტკივა. თუმცა გიორგი ჭიღვარიამ საპასუხოდ ასევე აღნიშნა, რომ ის არის არჩეული მერი და ის ასრულებს იმ მოქალაქეებს ამ მრჩევლების დაკვეთას, რაც მათ ბოდიში რო ვეჭრებ. Ну, ანუ ეს პასუხი იყო, რაც მან თქვა და იმ პროექტების რაოდენობა დაასახელა, რომელიც ალბათ ჩვენი ბატონმა გიგამ იანიშ და არასწორად მიიღო ჩვენი მოწოდება. გზავნილი. ჩვენ არ დაგვიყენებია იმპეჩმენტის პროცედურის საკითხი, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გვესმის, რომ იმპეჩმენტს იურიდიულად თავისი პროცედურები აქვს გასავლელი და იმისათვის, რომ ეს შესრულდეს საკრებულოში, მინიმუმ ნახევარ საკრებულოს ერთი მესამედით უნდა იყოს, მაინც წარმოდგენენ, ხო? ანუ ამ პროცედურებს ჩვენ რა თქმა უნდა ვერ დავიწყებთ, იმიტომ რომ მაგრამ თქვენ მიმართეთ ცენტრალურ მთავრობას, რომ ჩვენ მიმართეთ გიორგი ჭიღვარიას და ცენტრალურ მთავრობა რას იზამს, ეს მისინება არის, თუმცა და საკრებულოსაც მიმართეთ, რომ მიიღოს ზომები, უმრავლესობას მიმართეთ ფაქტიურად საკრებულოში, რომ მიიღოს ზომები იმისათვის, რომ რაც შეიძლება საფა და საზოგადოების ეწორა. ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, რომ საზოგადოებასთან ერთად
მოვახდინოთ ხალხ სმერზე ზეწოლა რომ მან მიიღოს ეს გადაწყვეტილება და ჩამოჩატარდეს ხალხში ისეთი არჩევნები რომელიც ხალხი აირჩევს ეხლანდელი უკვე სულ ახალი რეალობიდან გამომდინარე სულ სხვა მერს. დიდი მადლობა. საკრებულოს წევრი არ არის თემურ სამცეშვილი, თუმცა ძალიან აქტიური ესე ვთქვათ პოლიტიკური გუნდის გაერთიანების წევრია. გირჩი გამოირჩევა ძალიან დიდი აქტიურობით და მათ შორის გირჩი იყო ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელმაც ღიად და ხმამაღლა დააფიქსირა, რომ დიახ პარლამენტი უნდა იყოს ქუთაისში და ასევე თემურ შენ გამოირჩევი ვთქვათ განსაკუთრებით აი ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან დაკავშირებული ესე ვთქვათ სტატუსებით და არამარტო მე. ხო, არამარტო შენ, მაგრამ ნუ შენგან ხშირად წაგვიკითხავს და ხშირად მოგვისმენია, ხო? აი შენი გადასახედიდან, როგორც ასე ვთქვათ გარეთ მესამე თვალი, რა პრობლემების წინაშე დგას დღეს ქუთაისი მისი ინფრასტრუქტურული პროექტებით და მისი მმართველობის სისტემით? დიდი მადლობა. სულთავიდან ძალიან სწორად დასვი აქცენტი ქეთი, როდესაც თქვით, რომ აი რამოცემლობის წინაშე ვიდექით 2018 წელს, ხო? როდესაც რაღაცაზე ვსაუბრობთ, რაღაც დასკვნა უნდა გამოვიტანოთ, აუცილებელია რაღაც მოცემულობა ჰქონდეს. და ეს იყო სწორი აქცენტი. ანუ რო შევხედოთ, ეხა ჩვენ რამოცემლობის წინაშე დგას ზოგადად ქვეყანა და იდგა ერთი წლის წინაც. ეს არის ერთი ყველაზე და დიდი მთავარი პრობლემა არის ქვეყანაში არსებული ეკონომიკური მდგომარეობა და სიღარიბე. რომლისგანაც მოდის მე ყველა პრობლემა, რომელზეც ახლა დღეს ჩემმა კოლეგებმაც შენც ისაუბრე. მეორე, ჩვენ მქონდა მოცემულობა ქუთაისში, რომ ყავდა ახალი ადგილობრივი თვითმმართველობა, მაგრამ რეალურად ყველამ ვიცოდით, რომ ქვეყანაში ადგილობრივი თვითმმართველობა არ არსებობს და პირდაპირ დამოკიდებულია ცენტრალურ ხელისუფლებაზე და მესამე ისიც ვიცით, რომ ჩვენ არ აქვს ახლა პოლიტიკური ლიდერები განსაკუთრებით ქართულ ოცნებაში და მათი რეიტინგი, ყველა მერის, ყველა მინისტრის და ყველა პოლიტიკური ლიდერის რეიტინგი გადის ერთ კაცზე, ბიძინა ივანიშვილს. ახლა თუ ამ მოცემულობა ვებს ავიღებთ, ვღებულობთ იმას, რაც მივიღეთ. ანუ ვღებულობთ იმას, რომ ქუთაის აქვს რახან ქვეყანაში შესაბამისად სიტუხჭირია და მიუხედავად და იქიდან გამომდინარე ქვეყნის ეკონომიკის 9%-ზე მეტი თავმოყრილია თბილისში და ბიზნესი 75% თბილისშია და 1 მილიონ ადამიანზე მეტი 3 მილიონიან ქვეყანაში, 3 მილიონ 700000-იან ქვეყანაში თბილისში ცხოვრობს. მივიღეთ ქუთაისი, რაზეც დღეს ჩვენ საუბრობთ. მივიღეთ ცირე, არა გვაქვს სახსრები, არა გვაქვს ფული, არა გვაქვს ადგილობრივი თვითმმართველობა და არა გვაქვს პოლიტიკური ლიდერები. რა მაქსიმუმ რა შეიძლება და აქედან რომ გამომდინარიყო, ხო? მაქსიმუმ შეიძლება და ყოლოდა რაღაც მინიმალური პრინციპების მქონე და წითელი ხაზების მქონე გუნდი, მოდი ასე დავარქვა, რა ჭიგვარიას გუნდს რო უძახიან და ზოგადად ადამიანების გაერთიანება, ვთქვათ, ქალაქის მერი, რომელსაც ირგვლივ ეყოლებოდა რამოდენიმე ადამიანი, რომელიც ვთქვათ, მინიმუმ იმას მაინც გააკეთებდა, რომ თავიანთი პოზიცია ექნებოდა თუნდაც პარლამენტთან დაკავშირებით და ზოგადად მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით და მინიმუმ ის ფული რაც კი ხარჯება, ის მცირე სახსრები და რაც უნდა გაკეთებულიყო ქალაქში, ის მაინც გაკეთებოდა კარგად. ეს იყო მაქსიმუმი, რაც ვთქვათ, შეეძლო და მინიმუმ რაც უნდა გაეკეთებინა ადგილობრივ თვითმმართველობას. თემურ, აქვე რეპლიკის სახით რო ვთქვა, იცით რა არის? არის პროექტები, რომელიც მასშტაბურად ჩანს და არის პროექტები, რომელიც ასე ვთქვათ, ხშირად უფრო ჩიხებშია რა და ამ სიტყვის სწორი პირდაპირ და გადატანილი მნიშვნელობით, ხო? იმიტომ რომ ქუთაისში ხა მართლა კეთ და გზები გაიგო, შიდა გზები იყო, ისეთი არა ვთქვათ მეორე ხარისხოვანი ქუჩები და ასე შემდეგ, სადაც მართლა არსებობდა ძალიან დიდი პრობლემები და დღეს ეს პრობლემები ამოსახლეობას თითქმის აღარ აქვს. ხეთი, ეს საერთოდ რო არის, საერთოდ რო არის, ადგილობრივი თვითმმართველობა რო არსებობდა, შერაზეც საუბრობს, ეს პროცესი მაინც განვითარდებოდა. ამას კერძო სექტორის გააკეთებდა, იქნებოდა ადამიან მოთხოვნა იარსებებდა და ეს უბნები ადამიანი როდესაც უკვე ცხოვრობს ჭაობში, შესაბამისად ყველაფერს ისამდა, რომ იქ გააკეთებულიყო და დაიგოთ, მაგრამ ჩვენ ახან ახლა სახელმწიფო გვაქვს, ადგილობრივი თვითმმართველობა გვაქვს და თვითმმართველობა სწორედ ამაში უხდით და ბიუჯეტს ამაში ვაძლევთ, რომ ფულს და ამაში უნდა ხარჯონ, ეს ჩვეულებრივი მოვლენა, ეს პროცესი გაგრძელდება, ადგილობრივი ჭიგვარიაც წავა და სხვა მერიც მოვა და შერა პროცესზეც ამბობ, ეს პროცესი გაგრძელდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქუთაისის სახით მივიღებთ ინფრასტრუქტურულად გამართულ ქალაქს. ეხა მურგული ამ 300000 ლარზე მეტი დახარჯა 100000-ის ქუჩის
რეაბილიტაციაზე, რომელიც თავიდან დასაგებია. ხო, ანუ პოლიტიკური პასუხისგებლობაც არ აქვს ამ ადამიანებს და ეხლა ჭორია, კი დარწმუნებული ვარ, არაა გამორიცხული და რეალურად რა შეცვლის ეხლა, რომ ესეთი ადამიანი შეიძლება იმერეთის რეგიონის ხელმძღვანელად მოგვევინოს. ხო, ანუ აქედან კარგად ჩანს რა, ხო, იყო საუბარი, რომ ნიშნავენო, ხო, ჭორია, ვიცი, მაგრამ იყო საუბარი სოციალურ ქსელში აქტიურად განეხილავდნენ, რომ დაბრუნდებოდა გუბერნატორად. ანუ აქედან კარგად ჩანს თუ რასთან გვაქვს საქმე, ხო? გასაგებია შერასაცავობ, ეს არის ექსკლუზივი სახელმწიფოსი ამ ეტაპზე, რომ ჩვენ გვთავაზობს ამ სერვისს. ასევე, თქვა, აი ადგილობრივი თვითმართველობებისთვის და არა მარტო ქუთაისისთვის, სხვა ქალაქებისთვის, თვითმართველი ქალაქებისთვის, მათი რაოდენობაც ძალიან ცოტაა საქართველოში, მაგრამ ხო, პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ყველა სტრუქტურა და სისტემა არის ცენტრალიზებული. და ეხა როცა საუბრობენ დეცენტრალიზაციაზე და ეხა გამოიცა ესე პირველადი დოკუმენტი 1925 წლის დეცენტრალიზაციის პროგრამა, იქაც ძალიან მინიმალურად არის, ანუ რესურსები შეზღუდული აქვს, ხო, ადგილობრივ თვითმართველობებს. აი ამის პირობებში ვთქვათ, რა შეიძლებოდა მაქსიმალურად გამოგვე გლიჯა ხელიდან ცენტრალური ხელისუფლებისთვის? ძალიან მარტივია სახსნელია ეს პროცესი. ხელისუფლებაში ეხა ყავს პარტია, რომლის მთავარი მიზანი არის დარჩეს ისევ 2020 წელს ხელისუფლებაში. ანუ ეს აქვს პრიორიტეტი. შესაბამისად, დავიანთ მოქმედებებს ამ პრიორიტეტის მიხედვით აწყობენ. ამ თავარი პრიორიტეტს აქვთ, ისე მოქმედებენ. ეხლა უნდა გამოვრიცხოთ, აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ რეალურად მივიღებთ დამოუკიდებელ ადგილობრივ თვითმართველობას, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლებასთან იქნება იმ მინიმალურ ურთიერთობების ზღვარზე, რაც უნდა აკავშირებდეს ცენტრალურ და ადგილობრივ ხელისუფლებას, არ უნერეოდეს ცენტრალურ ხელისუფლებას ჩვენ საქმიანობაში და შესაბამისად ვერ მივიღებთ ფინანსურად დამოუკიდებელ ადგილობრივ თვითმართველობას და იქნება ყოველთვის დამოკიდებული ცენტრალურ ხელისუფლებაზე, სანამ ამის პოლიტიკური ნება იარსებებს. და რაც შეიძლება ახლა მაქსიმალურად კიდევ ერთხელ არაფრის გამოდნობა და გამოძერწვა არ შეიძლება აქედან. ერთი რაც შეიძლება ყოფილიყო, ქალაქის მერი ყოფილიყო რაღაც ისეთი კომპეტენტური, კარგი მენეჯერი, რომელსაც არ ექნებოდა ესეთი ჩავარდნები, როგორიც აქვს თეთრთან მიმართებაში, როგორიც აქვს თქვათ იგივე რიონის პირასახლების რეაბილიტაცია დაანონს და რომელიც გადაიდო, დაანონს და საფეხურიანი დიდ პროექტებზე ვამბობ. კიბის რეაბილიტაცია რომელიც გადაიდო და ახლა ინფრასტრუქტურულ პროექტებს კარგად ხედავთ, ხო? ძალიან ბევრი პროექტი იყო დაანონსებული, რომელიც მაჩობის მოგვიანდელ დროსაც და კი, შერაც იკითხე, კეთ ეს იყო მაქსიმუმი შენ რაც იკითხე, რაც შეგვეძლო ჩვენ გაგვეკეთებინა, რომ აქ ადგილზე ტიპებს, ანუ ადამიანებს ყოფნოდათ ეს რაღაცა მონაცემები და სკილ უნარჩვები, რომ ადგილზე ეს პრობლემები უფრო კარგად გაგვეკეთებინა და თეთრზე ვისაუბრებთ კიდე და ვახსენეთ. კარგი მაგალითია რა პრობლემის წინაშე დგას ქუთაისი. თუ ქვეყანაში არსებობს ერთი დიდი პრობლემა, ჩვენ ეს პრობლემა გვიორმაგდება, იმიტომ რომ ადგილზე ეს პრობლემა გვაქვს. არის ცენტრალური ხელისუფლების პრობლემა, მაგრამ ადგილზე ეს პრობლემა გვემატება და გვაქვს ის, რაც გვაქვს სამწუხაროდ. ეხლა ახალი წელს მინდა კიდე რომ შევიყოთ შარშან მახსოვს, როდესაც ჭიღვარია გახდა ქალაქის მერი და განათება არ ვარგო და მურღულიას დააბრალა და სადღაც Facebook-ზე კომენტარის მიუწერე, რომ ერთი წლის მერე შევიკრიბოთ მეთქი ამ კომენტარის ქვეშ მეთქი, იმას რა ქვია, მურღულია ეძახო და მაშინ რომ ჩემი ბრალი არაოდა, როგორც აღმოჩნდა არ ყოფილა, ხო, მურღულიას ბრალი, ანუ რისი ბრალი იყო ის, რომ თქვათ ერთი წლის წინაც კი როდესაც ახალი არჩეული იყო, მე მგონი იმისი ბრალიც იყო. არა, იმი კი, არა, მაგას არ გამოვიცხო, იმის ბრალიც იქნებოდა მაშინ, მაგრამ ეხა წელს ხარ იყო იმის ბრალი, ხო? შარშან დააბრალა, აი მურღულიას, არა, წელს ვის დააბრალა, წელს რაღაც მოიგონა ისეთი თემა, თითქოს ეხა 30000 ლარი, 30000 ლარი, წარმოიდგინე 80000 ლარი იყო ამ განათებაზე. არა, მისასალმებელი არის, გასაგებია, სხვა რამეს ვამბობ. 80000 ლარი იყო იმ განათებაზე დახარჯული, რაც ჰქონდა და ეხა 30000 ლარიც რო დაემატებინა და იქ არ გადაერიცხა, ძალიან მაგარ საახალწლო განათებას მივიღე. მაინტერესებს, მაინც შენი დახარჯა მარტო სარეზერვო ფონდი მერმა და 150000 ლარი ჩამასმას დახარჯა მარტო თავისი ქუთაისის მერიის. იმ იმისთვისაც რომ მოეკლეს თან ხა უფრო გაცილებს. ხო და ის 30000 ლარი არ შეცვლდა რეალურად კეთი არ არის. აგი არ უნდა მოიხდეთ რა. კი, გასაგებია, თუმცა მე მინდა მაინც რაღაცა აი ცოტა ოპონირება გაგიწიოთ, ასე ვთქვათ და მაინც რადგან ჩვენ აუსო იმ ადამიანს უნდა დაახმაროთ, მაგრამ არ შეიძლება ეს თემა გამოიყენო რაღაცის გაშენი უნარობის გადასაფარად. კი ბატონო. მე არა. თემურისგან მინდოდა აუცილებლად მაინც ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით მოსაზრება. ანუ გადაიწია 2019 იყო, ახაც და გადაიწია 20-ში, ხო? აი ბოლოს რაც ნახეთ რამოცემულობა იქ რა გვაქვს? ხეთი როც თქვათ აშენდეს, მივიღეთ ის რაღაც მაკეტი, რაც არსებობს მაკეტი, ისეთი ტიპის შენობა იქ
იმათ კისე ხო თქვა შენებლობა რო წავიდეს და მივიღეთ ის რაც გვაქვს ან ის დაბირება რაც იყო რო აქ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი იქნებოდა სადაც 65000 სტუდენტი ისწავლდა არის ფიზიკურად შეუძლებელი 65000 სტუდენტი ამერიკის შეერთებულ შტატებს არ აყავს ამ მიმართულებით ტექნოლოგიური მიმართულებით ანუ ეს არის ასეთი ტიპის პროექტი არის კომუნისტებმა ისოდნენ ქუთაისში უნდა იყოს სამრეწველო ზონა უნდა იყოს ავტოკარხანა უნდა აშენდეს თქვა ეს უნდა სესტაფონში უნდა ვაწარმოოთ ეს ასე გეგმიური ეკონომიკა რომელიც ჩვენ მანქანა უნდა გამოგვეშვა უნდა გაგვეშვა იქ ერთ ესეთი გადმონაშთი ასეთი დაპირება როდესაც კონკრეტულად ქალაქს ასე დაპირებას აძლევს ეხლა 2020-ში რო გადაიწია ერთი ფაზა მე 2024 წლის საარჩევნოდ რო იყენებს ამას ქართული უცნობა ფაქტია ხო აი პირდაპირ რამდენად ეკონომიკურად მომგებიანი ვთქვა ძალიან მინდა რომ გაკეთდეს აი მართალა ძალიან მინდა რომ აშენდეს ხო მიუხედავად იმისა ვთქვა ვართ თუ არა სკეპტიკურად განწყობილები ხო ეკონომიკ რამდენად ეკონომიკურად ეფექტიანი მომტანი ეფექტის მომტანი შეიძლება ეს იყოს ქუთაისისთვის უშუალოდ. კეთი ეკონომიკური ეფექტი არის ძალიან პირობითი რაღაც წარმოდგენა გვაქვს ჩვენ ისეთი რომ თითქოს ეკონომიკური ეფექტი შეიძლება მოგვიტანოს კონკრეტულად ერთი რაღაცის აშენება, რაღაცა პროექტის განხორციელება ქუთაისში. ძალიან დიდ პროექტი არის. გასაგები, კი, კეთი, აი გეუბნები, აი რა შეუძლია ქუთაისს მოუტანო, რა მოგვიტანა პარლამენტმა, ხო? ნუ ახლა პარლამენტი რეალურად როდესაც ხო 2012 წელსვე დაანონსდა რომ გადავიდოდა შესაბამისად ანუ ჩვენ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის აშენება სტატუსაც არ მოგვცემს ჩვენ პარლამენტმა სტატუსი მაინც მოგვცეს წლები და გვერქვა საპარლამენტო ქალაქი და ის 2012 წელს რო არ ეთქვათ რომ გადაგვაქვს ეკონომიკურ სიკეთესაც მოიტანდა ეს პარლამენტი მაგრამ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის კუთხით სხვა ეს განათლება არის ისეთი სფერო სადაც სახელმწიფოს ასე ჩარევა და სახელმწიფოს მიერ განხორციელებული პროექტი თავიდანვე არის განწირული წარუმატებლობისათვის მერც უნდა ამის ქვეყანაში უამრავი კარგი მაგალითი არსებობს ეხლა ბოლო შევადაროთ სახელმწიფო უნივერსიტეტები და ბენდუკიძის უნივერსიტეტი ერთი უნივერსიტეტი ჯობია საქართველოში ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტსა ეხლა მაგალითად მოყავთ რომ კი არის ძალიან წარმატებული სახელმწიფო უნივერსიტეტები ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაში მაგრამ ისინი მერც უნდა პირდაპირ კონკურენციაში არიან კერძო სექტორთან და ეს არის პირობითი ტრადიციების გამო რაღაც სახელების და გვარების გამო ეს უნივერსიტეტები ითვლებიან სახელმწიფო უნივერსიტეტებად. მეტი მათ არანაირი შეხება არ აქვთ არც განათლების სისტემასთან და არც რეგულაციებთან. სუბტა კერძო სექტორის თამაში თამაშობენ და ამას ვამბობ განათლების სფეროში სახელმწიფოს მიერ დაანონსებული და თუმცა ქართულ ფონდი იყოს. ახლა ვამბობთ რომ რეალურად კერძო სექტორი აკეთებს ამას. მაგრამ ჩვენ თუ ამ ნახავთ რომ კერძო სექტორის უკან დგას ბიზნესმენიშვილი რომელიც რეალურად ახლა მართველი პარტიის ლიდერია და ქვეყნის მართველია, ასეთი კერძო სექტორი არ იმუშავებს და არ მოგვიდას არანაირ ეკონომიკურ სიკეთესაც არ მოგვიდას. კი, შეიძლება შეიქმნას რამოდენიმე სამუშაო ადგილი, 65000 სტუდენტი ფიზიკურად ვერ ისწავლის და ის სტუდენტები ახლა თუ ვინმე გადაწყვიტავს რომ ჩააბაროს აქ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში და თუ ეს უნივერსიტეტი გაუწევს ახლა რეგიონში სხვას კონკურენციას არ ვიცი, ეს კარგი პროექტი იქნება ნამდვილად. უბრალოდ ამის იმედი არ მაქვს და ეკონომიკურ სიკეთესზე წინასწარ ვერ გეტყვი რა შეიძლება მოგვიდეს. დიდი მადლობა. სამწუხაროდ ძალიან და დროჩება უკვე სასაუბრო და მე თეთრხიც მინდა შევეხა უცებად და მე 2019 წლის ბიუჯეტში იმ მუხლებს რომელიც პრიორიტეტულად ჩაითვალა ისევ და ისევ თეთრი ხიდი ხო არაერთხელ ვახსენეთ და მაინც მინდა რომ ამ ხიდთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ თქვა იგი ტენდერის ან პროექტის განხილვიდან შესრულებულ სამუშაოებამდე გიგა მოდი დავიწყოთ შენით სანამ თეთრიც შევეხებდი ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს ახლა სამკითხე ქართულ ოფიციალურ განცხადება რომ 2000 სტუდენტ დაახლოებით 2000 მაქსიმუმ 3000 სტუდენტს მიიღებს 2020 წელს და არა 60000 როგორც ამბობთ. ხო, ანუ ეტაპობრივად ფიქრობს და თურმე დაიხსნება მათემატიკის, ინფორმატიკის და რაღაც მესამე აღარ მახსოვს ფაკულტეტი რომელიც ჩვენ უნივერსიტეტში სადაც არის და გაცილებით მეტი სტუდენტი სწავლობს და ქართულ ოცნებას ეს რომ აი აქ ლაბორატორიებზე დაეხარჯა ის რასაც ხარჯავდა თუნდაც არ არსებული ჭაობის შენახვაზე 1.18 ლარს რექტორის შენახვაზე ახლა გამოყო 2018 წლის ბიუჯეტში ეს დაეხარჯა გაცილებით უკეთესი შედეგი იქნებოდა ეს მოკლედ რო ვთქვა და შეიძლება ახლა თეთრი წაკარი ორი საკითხი პირველი არის პროექტი რა თქმა უნდა რომელიც საწყისია და საწყისი იყო და ჩვენ ვამბობთ რომ ჯერ შეუძლებელი იყო იმ პროექტის შესრულება რაც ჩვენ ვიზუალურად ვიხილეთ მინიტი ქვების დადებით და ასე შემდეგ თუნდაც ოვალური მინა და ასე შემდეგ პატარა მონაკვეთებზე ძალიან თუ შესაძლებელია და ამას ვამბობთ და მეორე ეს არის როგორ შესრულდა. დიახ.
პირველი რა თქმა უნდა პროექტი არ შესულა და ბევრჯერ მოუწია ამ პროექტის ცვლილება თვითონ მერიას და აღიარეს. მეორე ის იყო რომ არჩევნების წინ ჭიღვარიას ჯერ უპასუხისმგებლობა და საზოგადოების უპატივცემულობა იყო ესე დაზიანებული ხიდის საზეიმო გასაზრდით გახსნა და მეორე რაც მთავარია ვიზუალურ მხარეს რა თქმა უნდა ბიუჯეტის ფული დახარჯული და ეს პრობლემაა და კიდე შეიძლება ეშველოს, მაგრამ მთავარი არის კონსტრუქცია. ამ პროექტის ფარგლებში მარტო ზედაპირი არ შეცვლა. პროექტის მიხედვით მოცილდა საღებავ ინტლიანად, უნდა მოცილებულიყო ძველი კონსტრუქცია, ჟანგი ჟანგისგან ძალიან გაწმენდილიყო, დამუშავებულიყო შესაბამისად და შემდგომ ამისა ხელახლა უნდა შეღებილიყო, რომელიც შემდგომ კიდე აცნეულებს გაუძლებდა. და რა თქმა უნდა ქუთაისის მერია, თქვენ ნახავთ და როდესაც ჩვენ ბრიფინგ მეორე დღეს უკავშირდება მეორეს ჰქონდა, ქვევით რომ ჩაიხედოთ დაჟანგულია კონსტრუქცია. ჟანგი ზემოთ არის და კეთილმოწყობის სამსახურმა თქვენ მოისმინეთ ორი წელი მუშაობს ეს ხიდი და მე გააკეთებენ, აბა რა იქნება, ხო? ესე დამოკიდებულება. ანუ ბიუჯეტის საცრების არამიზნობრივ ხარჯოსთან. ზედაპირზე კონსტრუქცია საფრთხის ქვეშ. რამოდენიმე წელიწადში ეს კოროზია კიდევ უფრო გაღრმავდება, რა თქმა უნდა. უფრო ღრმა იქნება და შესაბამისად ხიდის კონსტრუქცია, რომელიც 100-ზე მეტია, 100-ზე მეტია, რაც ახალახში არის. არა და სულ საუბარი იყო იმაზე, რომ თქვათ ხის ის ნაწილი, რომელიც იყო გაფუჭებული, ის უნდა გამოცვლილი და პლასტიკატი ცადეთ, რაც ბევრი ევროპულ ქვეყანაში მიღებულია, არ იმუშავა და სწორედ მივედით ხიძზე, ხის საფარზე, რომელიც ჩვენთანვე ნიკიას ქუჩაზე ქარხანაში ქართული საწარმო აკეთებ და 40 წელი ქონდა მას გარანტია, 15 წელი ოფიციალური გარანტია ქონდა ჩაწერილი, მაგრამ რატო დაზიანდა ისიც მივიდნენ და კერხებით გადარეცხეს ეს ხიდი ლაკი, რომელიც წვიმისგან უნდა დაეცოს და პირის ლაკი ააცილეს და რა თქმა უნდა იმ კომპანიამ, როდესაც საექსპლუატაციო პირობები მერიან დაარღვია, ახალი მას რა ქვია, ხიდზე თავის ხარჯით აღარ გამოცვლა, ხო? და შემდგომ ამისა კიდევ ერთხელ საფრთხე იქნება კონსტრუქცია. საბოლოო ჯამში შეიძლება ეს 100-ეული და ისტორიული კონსტრუქცია ქიან გამოსაცვლელი იყოს, იმიტომ რომ აღარ ვარგოდეს ექსპლუატაციისათვის. ეხლა რა შეიძლება თვითონ რასაც ეხლა აკეთებენ, ხო? ეხლა ეძახიან რომ სასამართლოში უჩივითო, ალბათ 200,000 ლარი უნდა დაუბრუნოთ. გაიგეთ მომიშულო პირველი დღიდან მეორე ომის დროინდელი ტექნიკით როდესაც კეთდებოდა ყველა აბსოლუტურად თქვენ ბრიფინგზე ეწყობოდა პოსტიპოზზე იყო რომ ვერ კეთდება ხარისხიანად არ კეთდება ეს კი მედიაცია თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში აშუქებდა 318,000 ლარი აქვს კომპანიისთვის გადარიცხული რა ახლა რატო უნდა მერიაში მერიან სასამართლოში უკან დაბრუნებაზე ამთავრეს, როდესაც ჩვენ ხელში იყო არმიეგო შესრულებაში, ხო ის კონკრეტული და ეტაპობრივად ეს ტანკები მისთვის არ მიეცათ. სადღაც 70%-ამდე გადარეცხული ეს ტანკის და ეხლა გვამადლიან, რომ თითქოს სასამართლოში თავისი უნიათობით უპასუხისმგებლობით. და ისიც მადლობა უნდა უთხრათ კეთილმოწყობის სამსახურს, წესერი ადამიანები მართლა მუშაობენ იქა, მათ არ ჩაიბარეს ეს პროექტი, თორე ჭიღვარეს გახსნილი ჰქონდა ეს და რა თქმა უნდა ითხოვდა, მაგრამ ამ პროექტის ჩაბარებას უბრალოდ იმ ადამიანებმა ამ შესრულებას ხელი არ მოაწერეს და იძულებული გახდა კონტრაქტის გაუქმებინა აი ამ შეფესეს. რამდენად როდესაც ამ ხიდის სავალუტო მდგომარეობაზეა საუბარი, აპელირებენ ასევე იმას, რომ სამწუხაროდ მხოლოდ ერთმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა ტენდერში და კომპანია, რომელიც შემსრულებელი აღმოჩნდა, ალმა რუსი, ეს იყო მისთვის პირველი სამუშაო საერთოდ ხიდზე. ბატონ დავით, თქვენ როგორ ფიქრობთ, იყო შესაძლებელი რომ თქვათ, თუკი ტენდერი რაღაცა ისეთ პირობებით გამოცხადდებოდა სხვა კომპანიებსაც მიიღო მონაწილეობა, ან საერთოდ ტენდერების ასეთი გამოცხადება და შემდეგ მოგება რამდენად აი ქალაქისთვის იმდენად ძიმე და საინტერესო და სასოციო თემაზე ვსაუბრობთ. ახლა თეთრი ხიდი არის ქუთაისი, ხო? ქუთაისის ისტორია არის თეთრი ხიდი, განუყოფელი ნაწილი არის, ხო, ჩვენი ისტორიისა. მაგრამ ხიმილის გარეშე არ შემიძლია რა იმ მაგაცხადებას შეხვდე, როდესაც ისინი აცხადებენ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთმა თითქოს და სხვა ტენდერებში თავს იკლავენ კომპანიები, თქვათ, მონაწილეობით და რაღაც სასწაული კონკურენცია. ხო, რამდენიმე ტენდერი ჩვენ ვიცი სხვა მზად ჩავარდა და თეთრი ხიდიც მანამდე ჩავარდა. ანუ რაზე უნდა ვიფიქროთ, ხო? ანუ იგივე კომპეტენციაზე მივადექით. ახლა რატომ არის ეს გუნდი, თქვათ, შესაძლებელი, ხო? თუკი შენ სატენდერო პირობებს არა კომპეტენტურად და არა კვალიფიცირებულად ადგენ, რა თქმა უნდა, რაც ნაკლები კომპანია მიიღებს მონაწილეობას. ეს ერთი მომენტია. მეორე მომენტი, როდესაც შენ ამ პროექტს, თქვათ, უკეთებ აფხელა რეკლამას, ამხელა რეკლამას და გიგამ კი აღნიშნა, რომ და მე შემდეგ უკვე იცი, რომ იქ ძალიან ბევრი ხარვეზია და ამ ხარვეზების მიუხედავად ზარზეიმით გახსნის ცერემონიას ატარებ,
შეურაც ყოფას აყენებ, მე მგონი ამითი ქალაქსაც და ქალაქის მაცხოვრებლებსაც, ხო? მაგრამ თუ კი პოლიტიკური ნება არ არსებობს იმისა, რომ თვითმართველობა რეალურად იყოს თვითმართველობა, მე არ ამგონია, რომ პოლიტიკური ნება არ არსებობს იმისა, რომ ადგილზე პროექტი, რომელიც თვითმართველობის, ესე ვთქვათ, კონტროლის და მონიტორინგის ქვეშ უნდა შესრულდეს, პროექტის სანამ შესრულდება, პროექტის სახე უნდა მიიღოს პროექტმა ადგილობრივ დონეზე და თუ კი არ ყოფნის ეს კომპეტენცია, მე მგონი, რომ თეთრი ხიდი იმ დონის ისტორიული ძეგლი არის ჩვენი საქართველოს სინამდვილეში და ქუთაისისთვის, რომ თბილისშიდან სიამოვნებით, თუ კი ადგილობრივები არ აყვავს, თქვა სპეციალისტები თბილისიდანაც უნდა ჩაერთოთ, ხო, სპეციალისტები. და შემდეგ კიდე არ შეიძლება ქალაქი, თუმცა აქვე უნდა აღნიშნო, რომ ჩვენ როდესაც თავიდან ვიკითხეთ, ნუ საპროექტო კომპანია, რომელიც ნაჩუქარი პროექტი იყო, ხო, გახსოვთ არა, ამაზე იყო საუბარი, ნაჩუქარი პროექტი იყო და ვთქვათ, ესე ვთქვათ, კი შეიტანეთ ცოტა იქ შესწორებები, მაგრამ ნაჩუქარი ცხენის ამბავში, ხო, ბერძნული მითოლოგიის მიხედვით თროას აჩუქენ ცხენი და შემდეგ აი ეს ცხენი, ნაჩუქარი ცხენი და როგახსნეს გამოვიდნენაც, ხო, ანუ აი სხვათაშორის, ხო, მართლა კომიკური სიტუაცია, მაგრამ საწუხაროდ ზოგიერთმა ჩემმა კოლეგა დეპუტატებმა უმრავლესობიდან აღნიშნენ, რომ ალბათ იქ ოპოზიციურ პარტიის წარმომადგენლები ღამღამობით დადიოდნენ და ჩაქუჩით აზიანებდნენო ამ მინასო, ნუ არ ვიცი ახლა, გავიცინოთ, ვიტიროთ. Ну, ესეთ სამწუხარო რეალობაში ვიმყოფებით და უფრო და უფრო სამწუხაროდ მძიმდება ეს სიტუაცია ქალაქისთვის. აქედან გამომდინარე, არ შეიძლება, ანუ ადამიანებს გულწრფელად, როდესაც შეერავთ, რომ ისინი კარგ საქმეს აკეთებენ, კარგ საქმეს აკეთებენ და ეხლა იმ კომპანიაში ეძებენ დამნაშავეს. თუმცა ვაღიაროთ რა, რომ კომპანიამ ძალიან ცუდად შეასრულა სამუშაოები. ქეთი, არ შეასრულა კომპანიამ ცუდად ან კარგად, კომპანიამ შეასრულა ეს სამუშაო მერიის სამსახურების ზედამხედველობის ქვეშ. თუ კი რომელიმე ეტაპზე უკვე უყურებდი, თქვათ, მერიის წარმომადგენლები თავის საკუთარ თვალს ვიზუალურად უყურებდნენ, რომ ტექნიკური წუნი ქონდა რაღაც ეტაპზე. Ну, მაგრამ იმას თქვა, არ იცოდნენ ის ლაქი, რომელიც ზევიდან გადაუსვეს, ვიდრე არ გამოჩნდა მერე გარკვეული დროის შემდეგ. არა, მე მგონი, რაღაც ესეთი დეტალები, რაღაც ესეთი დეტალები არ უნდა იყოს. ხო, მაგრამ დეტალების შეკეთება. არის, როდესაც ესეთი ძეგლზე არის საუბარი და როდესაც ესეთი ტექნიკური, კი, როდესაც ესეთი ტექნიკური დეტალები ლაქი, ხო, მივადექით ლაქს, ხო? არ შეიძლება პროექტში იყოს დაწერილი, რომ შემდეგ გაილაქოს. ალბათ მითითებულიც უნდა იყოს, ხო? რომელი ხარისხის ლაქი უნდა იყოს ზედ გადასმული, ხო? და თუ კი ექსპერტი დაადგენს, რომ პროექტში არსებული, ან თქვათ, ბინის თქვათ სისქე როგორი უნდა იყოს, უნდა იყოს ის თქვათ ბრონირებული მილა, უნდა იყოს, არ ვიცი, ხო, ანუ ყველაფერი ეს ტექნიკური დეტალები, პროექტი იმისათვის არის პროექტი, თორემ მაშინ გამოდის, რომ ეს კომპანია პროექტით კი არ ხელმძღვანელობდა, ესკიზით ხელმძღვანელობდა, ხო, ანუ ანახეს მერიაში რაღაც ნახატი და ამ ესკიზის მიხედვით გააკეთა მან ამ ხიდის რეაბილიტაცია ისე როგორც გააკეთა. ანუ კრიტიკას ვერ უძლებს, ხო, ახლა მარტო კომპანიას წარმომადგენლებში ჩვენ ვეძებოთ დამნაშავე, არ ამგონია, რომ ეს სწორი პოზიცია იყოს. ლაქი მაქსიმუმ ხდებოდა, გავადგენები 1000 ლარის, მაქსიმუმ 1500 ლარის და როგორმე აი ტანდენ თანხაჩას არის შეიძლება. რა თქმა უნდა, ცალკე ზვირიანი იყო, მაგრამ აქ მაგალითად მინას შეიძლება. არა, პროფესიონალიზმზეა საუბარი. ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი ხელისუფლების დროს გადასახედი, რომელიც საკმაოდ საშიში იყო, ხარისკოც იყო, პოლიტიციური სათაფლიის გადასახედი და იქ რა არის? სანამ შეხვალ თქვენ ბახილებს ამოგაცნობთ. კი. რატო ამოაცხრა? იმიტომ რომ ესეთი ტიპის მინები არ შეიძლება ხიდებზე, სადაც უამრავი ადამიანი დადის, იქ დააგო, მას აქ ექსპლუატაციის შესაბამისი პირობები, იმიტომ რომ მაღალხარისხიანი ფექსაცმლით. ასევე ფექსაცმაში პატარა კვანტიც რომ იყოს, ის ბზარავს ამას, არ არის აუცილებელი დააზიანო და რეკომენდირებულია კი არა, აუცილებელია წერია, რომ შესაბამისად სპეციალური ატრიბუტები ჭირდება, რომ იქ გადავიდეს.
აქედან გამომდინარე, თვითონ აი ამ ხიძე ამ მინის დაგება იყო გერშეცდომა, უვიცობა და იმ ადამიანებს არიწოდნენ და კიდე თქო 8 წლეულები, 10 წლეულები არა, უკვე 10 წელზე მეტია თვახები, 8-9 წელი ყოველ შემთხვევაში არის გასულაც გადასახედი გაიხსნა, ხო? დაბზარული არა 1 მინა და ჩაულებრო თვითონ დაამბრიეს, ეხა ის სლაგბაუმის გადაკეთეს ქალის დროს. ის მინა დღესაც იქ არის და არ დაზიანებულა, უამრავ იმიტომ რომ იქ ბახილებით დადიან ადამიანები და იცავენ იმ წესებს, რომელიც აი ამ მინას ჭირდება. იქ ჭირდება თეთრი წესი. მე რას ვფიქრობ? ბახილებით ვინაც თუმცა აქ გეტყვით რომ წაბით აი აზრი ვარ დაკარგული. შეიძლება ისეთ კონცეფციას მეადგენ რომ რადგანაც თბილისში არის ხიდი რომ ხო აი მაგის თქმა მინდა. თვითონ ის გადახურული. გადახურულია და ხო. ალბათ ვფიქრობ ის რომ ქუთაისში გავაკეთოთ რომელიც ხიდით დაფარული იქნება, არა მარტო გადახურული და ნუ რა ვიცი ახლა. ხო მაგის თქმა მინდა და ზუსტად შეიძლება პარალელისთვის გავიყენოს. შეიძლება შეიძლება იფიქრო რომ ეს იქნება ლამაზ, მაგრამ პირველ რიგში, როდესაც ესთეტიკური სიამოვნება გინდა მიანიჭო ქუთაისლებს, პირველ რიგში უნდა იყოს რომ აუცილებლად მაგუს ამინი შესაძლებელია რომ კენჯით და მაღალხუსლიანი არ შეიძლება სპეციალური საქმიანობები ჭირდება რომ როდესაც ხიძე არის საუბარი რა თქმა უნდა მოქალაქეების შესაძლებლობა საუბარი რომ სამწუხაროდ ვეღარ ვასწრებთ 2019 წლის ესე ვთქვათ ბიუჯეტში არსებული პრიორიტეტული მუხლების განხილვას, მაგრამ მე მაინც მინდა ხო მე მაინც მინდა მაშინ ხო, ხო, ანუ რაზე რა შეიცვალა რა მამის კითხვა მინდოდა. ანუ 2018 წლიდან განსხვავებით თუ შეიცვალა. ერთადერთი რა შეიცვალა, შეიცვალა სამწუხაროდ რეგიონული განვითარების ფონდიდან გამიცემული თანხა ქუთათის მმართველობისა საგზაობოთ არის შემცირებული 6 მილიონი ლარის ფონდი და ჩემსაც ერთადერთი მიზეზი ალბათ ის იყო ჩვენ ესე ვფიქრობ თუ არასწორი მენეჯმენტის პირობებში ეს ჩავარდნილი პროექტები სადაც ვერაკეთებ ქუთაის მერი ამ. და უკან მიუბრუნეს 18 წლის და ნაშთები ეხა სავარაუდოდ და ვუარტები 4 მილიონ ლარამდე მოგვიწევს. ეხა წინა წლის ბიუჯეტის ნაშთების სასწავლო ეს 4 მილიონი არის ინფრასტრუქტურული ნაშთები, რომელიც ათვისებას ვერ მოახდინა. მერიამ და გამოიტანა 2018 წელს. და შესაბამისად წლის განმავლობაში ანუ სხვა საერთოდ სხვა თანხების ბიუჯეტისათვის და აქედან გამომდინარე სამწუხაროდ მერია ვერ ამ თანხებსაც ვერ იგისმებს. შესაბამისად ეფექტურად რომელიც ამბობ და არაფერი განსხვავებული არ არის. ქუთაისი სამწუხაროდ ყველა გადატვირთული ქუჩების ქალაქი იქნება 2019 წელსაც და ამ მიმართულებით და დაანონსებული არის რომ 2019-ში იწყება ასევე პროექტი კანალიზაციის. რაც ალბათ დაგებულ ქუჩას ალახსოს წინახე მაგალითად, როდესაც ბატონი მურგულია დვალის პერიოდში საბაგირო გზით ეხა ჩვენ უნდა წავსულიყავით ბაგრატი, გელათი, მოწამეთა შორის საბაგიროებით მოგვიწევდა ამ ლამაზი ხედების დათვალიერება. კი და კაპოტის ქუჩიდან გამოდიოდა საბაგირო დროებით, მაგრამ ნუ ხო ვინ იყინა დაანონსებული პროექტები ქართულმა ოცნებამ და ქუთაის მერიამ ისავლა ფაპირებთ. გავაკეთეთ ჯერ ამ ბათლექსიკონში ადგილს ვერ სამწუხაროდ ვერ იკავებ, ვაპირებ, ვაპირებ, ვიცხებ და ასე შემდეგ. ბატონებო, რამდენად რეალურად მიგაჩნიათ რომ ქუთაისში კლავ დაბრუნდეს პარლამენტი? ხელისუფლების ცვლილების გარეშე ეს არის ქართული ოცნების პირობებში ჩემის აზრით არის შეუძლებელი, თუმცა ღია დაცხადებენ ის თვითონ არც აინტერესებს ამ ქალაქის განვითარება. პირველი ამოცანა ჩვენი არის ხელისუფლების სწრაფი ცვლილება, ბიზნესმენების ჩამოცილება ხელისუფლებიდან ამ მუნიატო გუნდის გასტუმრება სახლში რაც შეიძლება მშვიდად და სწრაფად მე ქვეყნის განვითარების გაგრძელება და დანარჩენი პოლიტიკური სპექტრი ამას შეთანხმებული რომ ქუთაისი არამარტო საპარლამენტო ქალაქი ადმინისტრაციული და პოლიტიკური ცენტრიც უნდა გახდეს. ეს არის ჩემსაც ერთადერთი შანსი იმისა, რომ ქუთაისში პარლამენტის დაბრუნდეს, სხვა ადმინისტრაციული უწყებებიც გადმოვიდნენ, თავრობაც აქტიურად დაიწყოს ფუნქციონირება და ასე შემდეგ. თემურ, თქვენ რას ფიქრობთ? რა, ახლა სიმართლე გითხრათ, არ უყურებ, რაღაც არ ამგონია, ჯერ არ მაქვს ამის მოლოდინი, იმიტომ რომ არ ამგონია რომ 2020 წელს თქვათ ჩვენ მივიღოთ ისეთი ტიპის პარლამენტი, სადაც უმრავლესობა შეთანხმდება იმაზე, რომ ისევ უნდა გადმოვიდეს პარლამენტი ქუთაისში. თან 2020 წლამდე დარწმუნებული ვარ, ამ შენობა სამშენობას პატრონი არ იყოლება და ამ ორ წელიწადში ამ საერთოდ რა პრობლემები შეექმნება ისეთი, რომ მე უფრო დიდ ხარჯებთან იქნება აქეთ გადმოსვლა და აქ პარლამენტის ფუნქციონირება შესაძლებელი. მე უახლოეს მომავალში ვამბობ, თორემ სამომავლოდ თუ თქვათ დეცენტრალიზაცია სახელმწიფო ისევ საჭირო გახდა და ხელოვნურად შევუწყობთ ჩვენ ხელს და თქვათ ეკონომიკამ ვერ გაგვიქაჩა იმდენი რომ აღარ იყოს ხელოვნურად დეცენტრალიზაცია საჭირო. ეხლა ვუხელობთ ფაქტია რომ
თბილისი ამას აჭიროებს, ფაქტია. ერთი დღით ყოფნაც კი თბილისში ამას გვიდასტურებს, რომ თუ სახელმწიფო უწყებები გავა თქვა თბილისიდან, ძალიან კარგი იქნება. არ იქნება ამაში ცუდი არაფერი, არც ეკონომიკისთვის არ იქნება, არც ბიუროკრატიული ხარჯები არ იზრდება, უამრავ სისულელეში ვყრით ფულს და ხო, ერთადერთი ეგაა, რომ პარლამენტი ყოველთვის ასოცირდებოდა რუსთაველზე, რუსთაველის ქუჩაზე გადასვლასთან და იქ ყოფნასთან და ესაა მარტო, მეტი არაფერი არ. დიდი მადლობა თემურ და ანუ ერთი წუთი იქ ჩება გადაცემის დასასრულამდე და ბატონ დავით, თქვენ როგორ ფიქრობთ? მიუხედავთ იმისა, რომ თქვათ არსებულ ხელისუფლებას არ უნდა საზოგადოებრივი, ასე თქვათ, ძალისხმევა რომ გააქტიურდეს ასეთ შემთხვევაში, თუ არის? ჩვენ მე უბრალოდ მწუხარე ვიხსენებ ამ ისტორიას, საპარლამენტო სტატუსი როგორ მოიპოვა ქუთაისმა და მახსოვს, რომ წლების წინ, როდესაც პირველად ჩვენ შევქმნით ეს საინიციატივო ჯგუფი და ხელმოწერებს ვაგროვებდით, მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა სურვილი გამოთქვა, რომ ქუთაისში მათ სურდათ პარლამენტი გადმოსულიყო და საპარლამენტო სტატუსი მიეღო ამ ქალაქს. ქალაქს ჭირდება სტაბილურობა, ქეთილი ნაწილობრივ, ალბათ თემურისაც მინდა დავეთანხმო, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში თქვათ ვიოცნებოთ ქართული ოცნების, თქვათ პარტიის წარმომადგენლებს მსგავსად ვიოცნებოთ იმაზე, რომ ვინმე ახლა ჩვენ პარლამენტს დაგვიბრუნოს, რა თქმა უნდა ესეთი რამე, ეს ოცნება იქნება პუჩი და არავინ პარლამენტს ჩვენ არ დაგვიბრუნებს. თუმცა აი მე პირადად რატო ვიყავი მაშინ მომხრე და რატო უნდა გააქტიურდეს ახლა სამოქალაქო სექტორი, იმიტომ რომ პოლიტიკაში, მით უმეტეს საქართველოს პოლიტიკაში, არასოდეს არ უნდა თქვა, რომ რამე არ მოხდება და სულიად რეალურადაც შეიძლება მოხდეს, სოდესმე რომ ქუთაისმა დაიბრუნოს ეს სტატუსი და გახდეს საპარლამენტო დედაქალაქი. მაგრამ ჩვენი მოწოდება მაშინ ქეთი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ველოდით პარლამენტის გადმოტანასთან ერთად, რომ ქალაქში ინფრასტრუქტურა მოწესრიგდებოდა და ქალაქი თქვათ ურბანულად განვითარდებოდა, როგორც ევროპული ქალაქი. მაგრამ ჩაკლეს ეს იდეის დონეზე 2012 წელს, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა და იმის შემდეგ გაცხადებდა, რომ ის აუცილებლად გადაიტანდა თბილისში პარლამენტს, რა თქმა უნდა ეს იდეა დარჩა განუხორციელებელი. დიდი მადლობა სამწუხარო, ძალიან პესიმისტური ნოტით გვიწევს დაასრულება გადაცემის, თუმცა მე მაინც მინდა იმედი ვიქონიო, რომ თუ კი ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი კონსენსუსი შედგება არა მარტო სამოქალაქო სექტორს შორის, არამედ პოლიტიკურ პარტიებს შორისაც და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამ შემთხვევაში ქუთაისში კვლავ შეიძლება რომ პარლამენტი დაბრუნდეს, მიუხედავად იმისა, მართველ გუნდს ესურვება ეს თუ არა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გაერთიანებული ოპოზიცია ძალაერთობაშიას წევრი გიგა შუშანია, ევროპული საქართველოდან დავით გოგისვანიძე და გირჩი თემურ ცამციშვილი. დიდი მადლობა, თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს ტალღაზე FM 107.9.